შეგვიძლია იერარქია ცოტა გავასწოროთ. Margin ability create MT ახალი game object შევქნათ, რომელიც იქნება enemies და fish და enemy octopus ჩავაგდებთ enemies დაქვემდებარებაში. Ну, საფუძვლად fish დავაწერთ. ორი ცალი პლატფორმა გვაქვს. Кидо ახალი game object შევქნათ create MT platforms. Ორი ჩავაგდებთ. Я система შეგვიძლია კამერასთან დავიტანოთ. Да сол ეს არის. Цалот კიდე რამ პრობლემა ხო არ არის? Чёртот. Эгэц უნდა გავასწოროთ, ანუ როდესაც персонажи ეხება მოწინააღმდეგის collider's, მისი გაწევა შეუძლია. Нахот, შეიძლება იმის მრავალია რომ Rigidbody Dynamics Box აყენებული, ჩამოშალოთ. Enemies, მაგალითად fish მოვნიშნოთ და Rigidbody-ში დავირჩიოთ კინემატიკი. სადაც თუ იმუშავებს ეს. ჩავრთოთ. და ეხა თუ დავეჯახები მასზე ზემოქმედებას აღარ მოახდენ. მაგრამ გრავიტაციის ობიექტი აღარ მუშაობს, ეტყობა. ალტერნატიული გზა შეიძლება ვიყოთ ამის ასერულობთ, მაგრამ ჯობია ჯერჯერობით მასე იყოს. Enemy octopus-ს მოვნიშნოთ, აქაც დავაყენოთ. Kinematic-ი. და შეიძლება იგივე პრობლემას წავაწყდეთ და დაბლა აღარ ჩავარდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნახოთ. ებატონა. და ახლა რა შეგვიძლია გავაკეთოთ? როცა enemy kills გამოვიძახებთ, enemy damage-ში შევიდეთ, kill enemy controller-ში იქნება kill. აი აქ. თან უნდა მოვნიშნოთ ჩვენი enemy-ების body type-ი და კინემატიკი და უნდა გადავიტანოთ dynamics-ზე. მაშინ უკვე როცა kills გამოვიძახებთ, რომ ჩავარდნა შეცვლოს და გრავიტაცია მიმოქმედოს მასზე. მოვნიშნოთ იგივენაირად, როგორც მოვნიშნეთ. Gravity scale-ი. შეგვიძლია პირდაპირ დავაკოპიოთ კიდეც. ამას წავშლი. წერტილი. Body type. Utris. Dynamic. Rigid body type 2D dynamic. ესე შეგვიძლია გავაკეთოთ ეს. სადოთ ეხა თუ იმუშავს, მაგრამ ჯობია gravity scale-ამდე დავაყენოთ ეს. ყოველ შემთხვევაში. ახლა ვცადოთ. ახლა როდესაც მოწინააღმდეგე ეხება ჩვენ პერსონაჟს, მასზე ზემოქმედებას ვერ ვახდენთ. მაგრამ დინამიკის გადადის როგორც კი კვდება და ვარდება დაბლა. იგივე გავაკეთეთ აქ. მაგდებს უკან შეულებრივ. მაგრამ თუ მოვკლავ, პირდაპირ დაბლა ვარდება. Ну, до этого молобаში თავზე დავახდებით მოწინააღმდეგეების ცოტა მაღლაונה გაგგდოს. ამანაც, ამასაც დავაყენებთ, მაგრამ დღეისთვის სულ ეს არის. თუ დაგეხმართთ, მოგეწონათ ეს ვიდეო, მოიწონათ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვედრამდე.